მე ვარ ლულუ ვარსაგავა 82 წლის 1963 წელში შემოვედი ამ ოჯახში დამხვდა მამამდილი თერზი და რო დავინახე კერავ და მეც სურვილი შემეკნა რო შემეკერა ჩოხა და გამეგრელებინა ამ ოჯახში ტრადიცია და დღემდე და 60 წელია რაც კერავ ამ ჩოხებს მამამდილია რომელიც ტრადიციული ჩოხროაცია თვითონ არის თერზი ეს აჭარულია, ის საქორწილო ძეკვა, ეს ქართული ჩოხა ოთმაჭიანი. ეს ჩემი მამამთილი ახალგაზრდობაში. ის თიულური სკაბა და აი ეს კოსტუმები რაც არის, ჩემი შექრილია, ჩემი შეკერილია. კონსტანტინეს ეცა, ჩემი მამამთილი შეკერილი ჩოხა და ზუიად გამსახურდია ჩემი. პრეზიდენტი რო გახდა машин მე შეუკერე და გაუგზავნე იმას. ახლა თავზე არ ვიქებდა კაბა იყოს, რამე თუ იყოს, ჩოხა იყოს. ყველაფერს პრიმერკის გარეშე ვკერავ. რამდენჯერ შევთხარე, იერთს უნდოდა და მოვიდა. მოდით მეთქი სანამ ცოცხალია და განახეთ კაცო რაღაცა სეკრეტები, რაღაცები როა. რატომ და დაიკარგოს? ყველაფერი ვიცი სადრა უხდება ფერებში, მხატრობა. მხატრობას თვითონ უკეთებდა რა. ჩოხა იყოს ყველაფერს მე თვითონ აქ დავხატავ და იმის მიშყვებით ვაკეთებ. ჩემი შეკერილი ჩოხა ჩაცმული წავიდნენ თბილისში აქაური ჩოხოსნები და ასე გარს შემოიხვიო და როგორ მოაღერხაო იმ კალმა აქ განაკერი რო არა აქ ისე ჩოხო როგორ ჯდებაო წელს ჯდება და რა ინდა აბა